ყველა ვიცით რომ უკვე დაიწყო საუბარი ვიზა ლიბერალიზაციის გაჩერებაზე, რასაც უკვე ხელისუფლება გვაჩვევს და ეს კიდევ ერთი რამის მიმანიშნებელია, რომ ისინი ევროპის და ამერიკის სანქციებს არ ერიდებიან, უკვე მზად არიან ამისათვის და გამოსავალი არის ერთი: გავიფიცოთ, ვებრძოლოთ ქართული ოცნების ბიზნესს. და საერთოდ ვაგზავნიდი საქართველოს ფოსტით, მაგრამ საქართველოს ფოსტა არის მთლიანად აფილირებული ქართული ოცნების და მათი შემოსავალის უმეტესი ნაწილი მიდის ზონდერების დაფინანსებაზე, კაცის კვლელების დაფინანსებაზე და ასე შემდეგ. ამიტომ ბოიკოტს უცხადებ ქართულ საქართველოს ფოსტას და გადავდივართ სხვა ფირმაზე, ინტელექტ ექსპრესია. არ ვიცი ახლა რამდენადაა დაკავშირებული, მაგრამ ქართული პოსტას დავით ნამდვილად არ არის და მოუწოდებ ყველა ემიგრანტს. ჩვენი საბრძოლოა. შოუერთეთ კაფიცვებს, დავიწყოთ დატერორება, ბიუჯეტის წართვება, ფულის მიცემა, ოცნებასთან აფილირებული ბიზნესის. წელში გავტეხოთ ქართული ოცნება ეკონომიურად და ისე სხვათაშორის მეტი ეფია ვიდრე ქართული საქართველოს ფოსტა, ამიტომ მოგიწოდებთ ყველა ემიგრანტო. თუ გვინდა რომ კავშირი არ გაწყდეს საქართველოსთან, თუ გვინდა როდისმე გვეღისოს იმ ქვეყანაში ჩასვლა, მაშინ ქართული ოცნება უნდა მოვიცილოთ და მარტო ევროპა უკვე ამას აღარ ყოფნის, მარტო სანქციები აღარ ყოფნის და აუცილებლად ბოიკოტი გამოუცხადოთ ყველა ბიზნესს, რომელიც აფინანსებს ქართულ ოცნებას. მოგიწოდეთ ემიგრანტებო, ინტერ ექსპრესით გააგზავნეთ ტვირთი, ძის ქართული პოსტა, ბოდიში იქ მომუშავე მეგობრებო, მაგრამ სხვანაირად არ გამოდის. მადლობთ ყურადღებისათვის.